ეს თამთა შედანია, რომელიც ანანოს გვერდზის მის საქართველოს, რომლის გამოჩენას მოხალისეებში ბევრი გამოეხმაურა. ეს გოგო ისეთი ბარბი გვეგონა, რომ წრილ ჯოხებს მოერევა თქო და ისეთი მორებიზი და ერთი არ შეწუხებულა. თამთა, წაიკითხე შენზე კიდე სხვა ამბები? კი, მოგესალმებით. პირველ რიგში, ზოგადად 14 ივნის, როდესაც გათენდა, ვიყავი სრულიად შოკირებული იმ ფაქტებით და იმ ფოტოსურათების ნახვის შემდეგ. პირველი რაც შემეძლო რომ გამეკეთებინა, რა თქმა უნდა, ჩემი შესაძლებლობების და გამომდინარე, რაც მქონდა სახლში, მიმყავს 1 წლის და 3 თვის ბავშვი და როდესაც დავრეკე 12-ში და გავიგე თუ რამდენი ბავშვი იყო გადაყვანილი სხვადასხვა სასტუმროებში და რა ასაკის, იქიდან გამომდინარე, რომ იყვნენ ძალიან პატარა ბავშვები, ანუ 7 ასაკის ბავშვები, შევეცადე წამეღო მათთვის ჩემი შვილის ტანსაცმელი, ასევე სხვა ის საჭირო პირველად ინივთები და მე წავედ პირდაპირ პეკინზე ერთ-ერთ არსებულ სასტუმროში, სადაც ისინი იყვნენ დაბინავებული. უკვე აქედან გამომდინარე, რომ დაუბრუნდი სახლში და მივხვდი, რომ კიდე აღარ შემეძლო რომ სახლში ყოფილიყავი, ნამდვილად ფოტოსურათების ნახვის შემდეგ, რაც Facebook-ზე ერთად თუ როგორი ერთსულოვანი იყო ჩვენი ერი, გადავწყვეტე, რომ მეც იქ ყოფილიყავი, სადაც ყველა ის ახალგაზრდა იდგა. შეფასება ის, რომ შენ აღარ ახარ უკვე მხოლოდ ბარბი, ალბათ მოგწონს, ხო? რას დაიწერე? გადაც ჩემი იქ ყოფნა, ანუ არ ყოფილა, ძალიან ბევრი ნეგატიური კომენტარი დაიწერა ჩემზე Facebook-ში და აიტვირთა ეს ფოტოები, გადაიღო ფოტოგრაფმა და მე ვთვლი, რომ ანუ არ არის ეს ის მომენტი, რომ მე იმისთვის წავედი იქ, რომ მინდა ყველას მიმართო, რომ რაღაც პიარი და რაღაც, ნუ ესეთი კომენტარები იყო, რომ თამთა იმიტომ მივიდა, რომ პიარი ჭირდებოდა. პიარისთვის იქ არ ყოფილვარ, ვიყავი მართლა გული შემდგება საქართველოსში არსებულ მდგომარეობაზე და ზოგადად როდესაც ნახე, რომ მილიონობით და ათასობით ჩემი თანატოლი იდგა იქ, რატო არ უნდა ყოფილიყავი მე? კი ბატონო, დაუკრა ტაში თანთას, რომელიც პიარისთვის არ მისულა.